ახლა ვაგრძელებთ მედიაწიგნიერებაზე და კონკრეტულად უფრო რო ვთქვათ მედიაწიგნიერებაზე. საუბარს თემაზე, რომელიც სტუდენტებს ყალბი ინფორმაციის აღმოჩენის მექანიზმებს ასწავლის. კომუნიკაციების კომისია სტუდენტებში მედიაწიგნიერების უნარჩვევების განვითარების მიზნით სემინარებს ატარებს უნივერსიტეტებში, რომლის ფარგლებში სტუდენტები ფაქტების გადამოწმების მეთოდებს, ასევე ფაქტისა და მოსაზრების გამიჯვნას შეისწავლიან. სემინარები მედიაწიგნიერების კონკურსის ნამდვილი თუ მოგონილი ფარგლებში ტარდება, რომელიც მიზნად კრიტიკული აზროვნების უნარების განვითარებას ისახავს. თემების დეტალებზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. წარმოგიდგენთ მათ კომუნიკაციების კომისიის მედიაწიგნიერების დეპარტამენტის ხელმძღვანელი მარიამ დახუნდარიძე და ამავე დეპარტამენტის წარმომადგენელი მარიამ ბიბილაშვილი არიან ჩვენთან სტუდიაში. დილამშვიდობის და ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ხო, საინტერესო თემა არის უდაოდ და ახლა დროა ვისაუბროთ უფრო დეტალურად. თუმცა ვიდრე ვისაუბრებდეთ სემინარებზე, განმარტოთ ტერმინი მედიაწიგნიერება რა არის ის, რატომ არის ამდენად მნიშვნელოვანი მედიაწიგნიერების უნარების განვითარება საზოგადოებაში დღეს მითუმეტეს. მადლობა, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მადლობა ასევე მოწვევისთვის, იმისთვის, რომ გვაქვს შესაძლებლობა კვლავ ვისაუბროთ თქვენთან ერთად მედიაწიგნიერებაზე და მეთანხმებით, რომ დღევანდელ თანამედროვე ციფრულ გარემოში ჩვენ თვითონ ჩვენთაგანი ყოველდღიურად გვიწევს ინფორმაციის ზღვანაკაცში ორიენტაცია. ამდენად მედიაწიგნიერება არის იმ უნარების და ცოდნის ერთობლიობა, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ინფორმაცია, მიღებული ინფორმაცია აღვიქვათ, გავფილტროთ და შემდეგ კრიტიკულად გავიაზროთ. მე ასევე მინდა მოვიშველიო პროფესორი რენე ჰოპსის განმარტება, რომელიც კიდევ უფრო მარტივია და პრაქტიკული. ის ამბობს, რომ მედიაწიგნიერება არის, ესე იგი, მედიაწიგნიერება არის კრიტიკული კითხვების დასმა იმ საკითხებთან დაკავშირებით და იმ, ესე იგი, მიმართებაში, რომელიც გულისხმობს თუ რას ვხედავთ, რას ვკითხულობთ ზოგადად, ესე იგი, და რას აღვიქვავთ ზოგადად მედია პროდუქტებთან მიმართებაში. და რაც აუცილებელია რომ ვახსენოთ, მედიაწიგნიერება ზუსტად ის უნარებია და ცოდნა, რომელიც ჩვენ, ესე იგი, გვეხმარება, რომ გავუმკლავდეთ დეზინფორმაციას და ყალბ ინფორმაციას. ხო, განსაკუთრებით ამ ეპოქაში ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანიც არის მთელ რიგ შემთხვევებში. მარიამ, მოდით ვისაუბროთ უშუალოდ სემინარების პროექტზე, რომელიც მთელ ამ რიგ უნარებს ძენ სტუდენტებს, რომ გაარჩიონ ყალბი ინფორმაცია ამბავი რეალურისგან. რას მოიცავს ეს პროექტი? გამარჯობა, მადლობა კითხვისთვის, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ეს სემინარები ტარდება კონკურსის ნამდვილი თუ მოგონილი ფარგლებში. კონკურსს უკვე მეათე დაცხადებს კომუნიკაციების ეროვნული კომისია. ამჯერად კონკურსი ღია არის ბაკალავრიატის საფეხურის ნებისმიერი სტუდენტისთვის და კონკურსის არსი მდგომარეობს იმაში, რომ სტუდენტმა უნდა იპოვოს ყალბი ინფორმაცია, რომელიც გავრცელებული არის მედია სივრცეში და შემდეგ უკვე შემოქმედებითი გზით დაამტკიცოს მისი სიყალბე. იმისათვის, რომ მოვამზადოთ სტუდენტები ამ დავალების წარმატებით შესასრულებლად, კონკურსს თან ახლავს ხოლმე სემინარები, ეგრეთ წოდებული საგანმანათლებლო ტიპის შეხვედრები, რომელიც პირდაპირ არის დაფუძნებული BBC-ის აკადემიის საგანმანათლებლო მასალაზე და გაჯერებული არის ქართული მაგალითებით იმისთვის, რომ უფრო მარტივი გასაგები იყოს ის ერთი შეხედვით რთული თემები, რომლებსაც გვიწევს საუბარი შეხვედრების ფარგლებში. სულ რამდენიმე დღის წინ დასრულდა ხო სემინარი? კი, წელს ჩავატარეთ 14 ასეთი შეხვედრა თბილისის სხვადასხვა უნივერსიტეტში, ასევე ვიყავით გორის, სამცხე-ჯავახეთის, ქუთაისის, ბათუმისა და თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტებში და სულ გადავამზადეთ დაახლოებით 450 სტუდენტი და გვქონდა ისეთ თემებზე საუბარი, როგორიც არის ყალბი ინფორმაციის სახეები, მათი ამოცნობის მეთოდები, ზოგადად ინფორმაციის გადამოწმების ინსტრუმენტები, ფაქტის და მოსაზრების ერთმანეთისგან გამიჯნა და ისეთი საკითხები, როგორიც არის ფოტო და ვიდეო ფაბრიკაცია. კი ბატონო, ხო, ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ დიდი რაოდენობის ინფორმაციას ვიღებთ ყოველდღიურად, თავად ჩვენ ვხვდებით ინფორმაციის მატარებლებს.
საინტერესოა, როგორ უნდა გავარჩიოთ ნამდვილი და ყალბი ინფორმაცია? რაიმე მექანიზმები თუ არსებობს, ისეთი მარტივი ხერხები, რომელიც შეგვიძლია გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს, იმისთვის, რომ თავი დავიცვათ დეზინფორმაციისგან? კი ბატონო, დღესდღეობით იმდანად განვითარებული არის ტექნოლოგიები, რომ ძალიან რთულდება ამ მისიასთან გამკლავება. თუმცა მთავარი ფორმულა, ალბათ, რითაც ყველამ უნდა ვიხელმძღვანელოთ, არის ის, რომ ყველაფერს ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია შევხედოთ კრიტიკული თვალით. როგორც ახსენა მარიამ. ცოტა უფრო დეტალებში რო ჩავიდეთ, მნიშვნელოვანი არის, ვინ არის ავტორი, როდის იქნა გამოქვეყნებული ესა თუ ის ინფორმაცია. ვინ საუბრობს, ხო? მაგალითად, BBC რასაც აურცელებს, მისი სანდოობა ბევრად უფრო მაღალი არის BBC-ის მუშაობის პრინციპიდან, მისი რეპუტაციიდან გამომდინარე. ასევე დარგობრივი ექსპერტების მოსაზრება ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? თუ საუბრობთ ბუნებრივ კატაკლიზმებზე, მნიშვნელოვანია აზრი ვკითხოთ, თქვათ, გეოლოგს, სეისმოლოგს და ასე შემდეგ და არა, თქვათ, რიგითი მოქალაქის ბარაუდებზე ავაგოთ ჩვენი მსჯელობა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის დავაკვირდეთ ფოტოს, ხშირად არის ხოლმე აბსოლუტურად სხვა შინაარსია და ერთვის გაუგებარი ფოტო, რომელიც არანაირ კავშირში არ არის მასთან და არსებობს სპეციალური ინსტრუმენტები, მათ შორის Google-ს აქვს ასეთი ფუნქცია, რომელიც გვაძლევს წვდომას ყველა წყაროზე, სადაც კი ოდეს მე გავრცელებულა ეს ფოტო და შესაბამისად ვიგებთ მისი წარმომავლობის ისტორიას. დიდი მადლობა მცირე რჩევების ჩამონათვალისთვის. ახსენეთ თქვენც, რომ ყალბი ინფორმაცია სხვადასხვა სახე აქვს, ხო? მარიამ, აი ხშირად გვესმის ფრაზები: ყალბი ინფორმაცია, დეზინფორმაცია. შინაარსობრივად რაიმე სხვაობა თუ არის ყალბი ინფორმაციასა და დეზინფორმაციას შორის და ზოგადად რა სახეებს ხვდებით დღეს ქართულ საზოგადოებაში? ესე იგი, ყალბი ინფორმაცია, დეზინფორმაცია, თუმცა თვითონ ყალბი ინფორმაციას აქვს მიმართულებები, სახეობები, რაც არის დეზინფორმაცია, მისინფორმაცია და მალინფორმაცია, რომელსაც რა თქმა უნდა აქვს განსხვავებები, ხო? დეზინფორმაცია, როდესაც განზრახვა აქვს, ხო, მედია პროდუქტის შემქმნელ, რომ ესე იგი შეცდომაში შეიყვანოს აუდიტორია. მის ინფორმაციას აქვს, არ აქვს ასეთი განზრახვა, თუმცა ისიც მცდარი ინფორმაცია, მაგრამ განზრახვის გარეშე. კი ბატონო, და ძირითადი განსხვავებები. ისევ რო დაუბრუნდეთ კონკურსს, საინტერესოა, და ესე იგი ის ნაწილი, რომ გამარჯვებულებს პრიზებთან ერთად კარიერულ განვითარებაში ეხმარებით, რას თავაზობს კომუნიკაციების კომისია? საინტერესოა თვით კონკურსის გამარჯვებულებს და მონაწილეებს, ამაზეც რომ მოდი პრიზებსაც ვახსენებ, იმიტომ რომ დიდი მოტივაცია არის სტუდენტებს ჩვენ პირველ ადგილზე გასულ სტუდენტს გადავცემთ MacBook Airs 2023 წლის გამოშვებას, მეორე ადგილზე გასული სტუდენტი მიიღებს iPhone 15 Pro-ს და მესამე ადგილზე გასული მიიღებს iPad-ს და გარდა ამისა საუკეთესო 15 ნაშრომის ავტორი გაივლის სერტიფიცირებულ ტრენინგს და მისი დასრულების შემდეგ უკვე თავად მიეცემა თანატოლებისთვის საკუთარი ცოდნის და გამოცდილების გაზიარების შესაძლებლობა. შესანიშნავია, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ მოგზენებისთვის, საინტერესო იყო თქვენთან გასაუბრება. მარიამ დახუნდარიძე და მარიამ ბიბილაშვილი იყვნენ ჩვენთან ერთად.